ქართული საბავშვო ლიტერატურა, ის ლიტერატურა, რომლითაც იწყებს იაკობ გოგებაშვილი მუშაობას, არ არის თავისთავად შემოქმედებით მახასიათებლებზე ოდენ ორიენტირებული. იგი პირველ რიგში მოგახსენება ჩვენ კარგად, რომ ქმნის იმ ეპოქისთვის თანამედროვე ქართულ პედაგოგიკურ მოძღვრებას. იგი ამბობს, რომ არ შეიძლება მხოლოდ შემოქმედებითობაზე საუბარი. საჭირო არის აღწერილობით ინფორმაციული ტექსტები. იაკობ გოგებაშვილი ფაქტობრივად თანამედროვე სამეცნიერო ტენდენციებს ეხმიანება. ეხმიანება იმ თვალსაზრისით, რომ მას ძალიან კარგად აქვს გააზრებული ბავშვის ქცევითი მოდელი, ბაძვის მოდელი. და პირდაპირ მიანიშნებს საბავშვო ავტორებს, რომ სწორედ ბაძვა მექანიზმი ბავშვის განვითარებისა, ხოლო მისაბაძი უნდა იყოს ორიდაც რომ ის ხატრული ლიტერატურა, რომელსაც ისინი ქმნიან. ამ თვალსაზრისით იაკობ გოგებაშვილის მიერ შექმნილი თვალთახედები შეიძლება ვთქვათ, რომ ერთგვარი გზამკვლევის ფუნქციასაც კი ატარებს. აკაკი თავის მკითხველს არ ატყუებს, კარგი გაგებით ვამბობ. მას უნდა აგრძნობინოს თავის პატარა მკითხველს, რომ დიდი და მნიშვნელოვანი საქმის გაკეთება ადვილად და მარტივად არ გამოდის. ოფლისა და სისხლის დაუღრელადაც კი შეიძლება არაფერი არ გამოვიდეს. და ყოველთვის უნდა იყოს ადამიანი მზად, როცა რაღაცა დიდის მნიშვნელოვანისა და არსებითის გაკეთება შეეჭდება, მან უნდა იცოდეს, რომ ამისათვის ძალიან დიდი შრომის გაწევა მოუწევს. აკაკი არ ცდილობდა მარტო დიდაქტიკური ზემოქმედება მოეხდინა და ეს მკვეთრად ყოფილიყო გამოხატული მის ქმნილებებში. ცდილობდა, რომ ბავშვისათვის ისეთი ინფორმაცია მიეწოდებინა, რომელიც მას გონებას განუვითარებდა და სამყაროს ხედვას გაუადვილებდა, სწორად ხედვას, რა საკურველია. ვაჯაფშაველას მოთხრობებში ხედავთ ორმაგ დათვირთვას. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ორმაგი დათვირთვა, იმიტომ რომ განსაკუთრებით საბავშვო ლიტერატურაში, იმიტომ რომ ბავშვი როცა იზრდება და როცა კითხულობენ ამ მოთხრობებს, მიხვდებიან რა არის საზოგადოება, რა არის ჩვენ შორის არსებული ურთიერთობა და ასე შემდეგ. ანუ ადამიანის და ბავშვების სოციალიზაციას ხელს უწყობს ეს მოთხრობები. ბუნებაში, ვაჯას აზრით, ყველაფერი, ავით და კარგიც ყველაფერი ხდება, მაგრამ ვაჯას ოპტიმისტური აზრით, მაინც ბუნება არის ლამაზი და საყვარელი. და ამ წვენით ვაჯა კდეს ერთხელ ათქვევინებს: იყვარდეთ, კაცნო, ერთმანეთი. ბავშვებისთვის წერა ადვილი არა. ამისთვის საჭიროა სამყაროს ბავშვის თვალით დანახვა და ამბის მათთვის გასაგებ ენაზე გადმოცემა. შემქმნელი ამიშვიათ ნიჩს ფლობდა. მისი ლირიკა გულწრფელი, სადა და ლაკონიურია, სიტყვითი და ზოგჯერ იუმორით სავსეც. შემქმნელის ლექსებში, ისევე როგორც ქართულ ფოლკლორში, ბოროტება და უსამართლობა პირდაპირ შეულამაზებლადაა გადმოცემული, მაგრამ პოეტი ამას არ უშინდება. მის ლექსების ერთ-ერთი მთავარი მიზანი დიდაქტიკაა. ის ასწავლის ბავშვებს სიკეთისა და ბოროტების, სამართლიანობისა და უსამართლობის ერთმანეთისაგან გარჩევას, ცხაპრისა თუ ლექსის კონტექსტში. უფრო მეტიც, შემქმნელი ცდილობს, რომ ბავშვებში თანაგრძნობისა და სიბრალულის განცდა გააღვიძოს. ეკატერინე გაბაშვილის სახელს უკავშირდება ქართულ ლიტერატურაში ნოველისა და მინიატურის ჟანრის აღორძინება. განსაკუთრებულია მისი წერის სტილიც. მის მოთხრობებს აერთიანებს ჰუმანისტური იდეები, ჩაგვრისა და უსამართლობის მწვავე კრიტიკა და ხსნის იმედი. ეკატერინე გაბაშვილის საბავშვო მოთხრობები ესთეტიკურად თუ სოფმხედველობრივად რეალიზმის ლიტერატურული სკოლის წიაღშია ფორმირებული. ავტორი გასაგები ენით მარტივად აწვდის ლიბერალურ ჰუმანისტურ იდეებს ბავშვებს, თუმცა ეს არ არის ლიტერატურა მხოლოდ ბავშვებისთვის და პატარებისთვის.
მათში ასახული სოციალური პრობლემები მეტად ახლობელი და გასაგები უნდა ყოფილიყო დიდებისთვისაც. გარდა ამისა, ეკატერინე გაბაშვილის მოთხრობებში ასახულია ფაქტობრივად ყველა ის ტენდენცია, რომელიც იმდროინდელი ევროპული საბავშვო ლიტერატურისთვის არის დამახასიათებელი. არსებობს ტექსტები, რომლებიც განსაკუთრებულ სიკეთეს, სითფოს, დადებით ენერგიას გადასცემენ მკითხველს. მათი წაკითხვის შემდეგ მკითხველი უკეთესი ხდება. მის სულში და გულში განსაკუთრებული შეგრძნებები ისადგურებს. ასეთ ლიტერატურას კეთილ ლიტერატურას უწოდებენ. და ჩვენ გვყავს ასეთი კეთილი მწერალი, რევა ზინანიშვილი, რომელსაც შესწევს ძალა, რომ ყველაზე რთული ვითარებიდანაც კი კეთილი ბილიკებით გაიყვანოს მკითხველი. რევა ზინანიშვილს აქვს უნარი დაგვარწმუნოს, რომ სიკეთის კეთებას, სიკეთის რწმენას ყოველთვის აქვს აზრი და რომ კეთილის არსება გრძელია. მკითხველს ისეთი გაცდა უჩდება, რომ თითქოს მწერალი ოქროს სასწორზე წონის სიტყვას და მხოლოდ შემდეგ აფრენს მას ტექსტისაკენ. რევა ზინანიშვილი, სათქმელისა და ნათქვამის ბალანსის დიდო სტატია. ოტია იოსელიანის დაჩის ზღაპრები დღეს მარადიული ფასეულობებისაკენ ნიბრუნების მცდელობად აღიქმება. ეს მართლაც საოცარი ჰუმანური იდეებით სავსე დაწერილი წიგნია. ჰუმანურობა, როგორც ადამიანთა ურთიერთობის ერთ-ერთი დახვეწილი ზნეობრივი ფორმა, ეფუძნება ურთიერთგაგებას, ურთიერთდახმარების სურვილსა და სიყვარულს. წერალმა იცის, რომ ამ რაფინირებული ადამიანური ურთიერთობის სათავე ოჯახში, ოჯახის წევრთა შორის არის აძიებელი. ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც დაჩის ზღაპრები ასწავლის ბავშვს, სიკეთე და ადამიანის დაფასებაა. თანამედროვე, გაუცხოებულ, სულიერი ღირებულებებისაგან დაცლ გარემოში ძალიან აქტუალურად ჟღერს ამგვარი თხრობა, რადგანაც ახლობლების სიყვარულითა და ფანტაზიით შექმნილი პატარა ბავშვის ჯადოსნური სამყარო სითფოთი და სიკეთის უძლეველობის რწმენით არის განათებული. ნოდარ დუმბაძე, რომელიც ძალიან კარგად ხედავდა უწყვეტ სულიერ კავშირს უფროსი და უმცროსი თაობის ადამიანებს შორის, რომელიც ღრმად წვდებოდა ბავშვის ძალზე ღრმა ფაქის შინაგან სამყაროს, მის მისწრაფებებს, მის განცდებს, მის ფანტაზიებს, ქმნიდა თემატური მრავალფეროვნებით გამორჩეულ პროზაულ თუ პოეტურ ტექსტებს, განკუთვნილს ნორჩი, ასაკის ქართველი მკითხველისათვის და მათ სულიერ სამყაროს ძალზე კარგად უსადაგებდა ამბავსაც და სათქმელსაც. ნოდარ დუმბაძე თავად აღნიშნავდა, რომ საბავშვო ლიტერატურის საფუძველთა საფუძველია უსაზღრო უბრალოება, სიწმინდე, გამჭვირვალობა, გულახდილობა, რომელიც გაჯერებული არის იუმორით, სიცილით, ცრემლით, ბავშვური აღქმისა და გრძნობის გულუბრყვილობით. არჩილ სულაკაურის ლიტერატურული ზღაპარი ეყრდნობა ერთ მხრივ ქართული ხალხური ზღაპრის ძალზე დიდარ ტრადიციას და მეორე მხრივ ქართული კლასიკური ლიტერატურის არანაკლებ დიდარ გამოცდილებას. სალამურას შემდეგ საშუალო კლასებში არჩილ სულაკაურის მკითხველს ბიჭი და ძაღლი ელოდა წასაკითხად. შემდეგ ბრმა ლეკვები ივანე ბერიტაშვილისთვის, ლუკა, ალღები ნაპირისკენ მოისრაფვიან და ბოლოს მრავალ მოთხრობასთან ერთად საოცრად შთამბეჭდავი რომანი თეთრი ცხენი და ასევე ერთი წაკითხვით დასამახსოვრებელი მდიდარი პოეზია. არ ვიცი ამას რა ჰქვია, როცა მთაწმინდა აქვია, როცა აქვია მტყარი, ახლავე მივდგებ მოვდგები მაცალე ვიდრე მოვკვდები გადაგიხადო ვალი. არ ვიცი ამას რა ჰქვია, როცა არაგვი აქვია, როცა აქვია ჯვარი, ახლავე მივდგებ მოვდგები მაცალე ვიდრე მოვკვდები გადაგიხადო ვალი.